კრიტიკოსი ეს თანამედროვე ძალიან რთული მდგომარეობა და კრიტიკის ეს რთული მდგომარეობა რა თქმა უნდა ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო და იმისთვის რომ განსაზღვროთ რატომ არის კრიტიკა მდგომარეობაში ამისთვის ფაქტობრივად თვალი უნდა გადავავლოთ არა მარტო ხელოვნებაცოდნობის ხელოვნების ისტორიის და თეორიის არამედ ხელოვნების კრიტიკის ისტორიას. ბორის კროისი მიიჩნევს რომ ბევრად უფრო რთული ახსნა კლასიკური ნაწარმოები, რადგან ის მოითხოვს საერთოდ ცოდნას, თქვა მითოლოგიის, რელიგიის, ისტორიის ცოდნას, ვიდრე თანამედროვე ნამუშევარი. ის თვლის, რომ შეიძლება არ იცოდე, ვინ არის აპოლონი ან დიონისე, მაგრამ ყველა მიცის, რა არის კვადრატი ან პისუარი. მაგრამ აქ დგება მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. რატომ არის ეს ხელოვნება? და ეს არ არის რაღაცნაირი გაგების და ცდომის საკითხი, არამედ უფრო განსაზღვრის საკითხია. იმის განსაზღვრისა, რომ ეს არის ნამდვილად ხელოვნება. ეს კი არა პუბლიკის პრეროგატივა, არამედ ხელოვანის. აი, სწორედ აქედან იწყება პრობლემა და რაღაც შეიძლება ვთქვათ განხეთქილება პუბლიკასა და მხატვარს შორის. და ეს განსაკუთრებით ავანგარდის პერიოდს უკავშირდება, ავანგარდულ ხელოვნებას, როდესაც ამ მხატვრებმა ფაქტობრივად დაიწყეს პუბლიკის გაკიცხვა. მაგრამ ეს გაკიცხვა მდგომარეობდა იმაში, რომ ისინი მიმართავდნენ ახალკაცობრიობას, ახალ ადამიანს, თუ ვთქვათ კანდინსკის ვიგულისხმებთ, ეს სუფთა ფერები, სუფთა ფორმები, სწორედ იმ ახალი ცნობიერების ადამიანს მიმართავდა, ან მაგალითად მალევიჩის სუპრემატიზმი, ან მონდრიანის ნეოპლასტიციზმი, ახალ ცნობიერების ადამიანზე იყო გათვლილი. აი აქ პუბლიკისთვის დადგა ძალიან სერიოზული დილემის წინაშე დადგა პუბლიკა, ვისი მხარე უნდა დაეჭირა მას, იმიტომ რომ ეს ფიგურა, რომელიც ესე კლასიკურად რო ვთქვათ მე-18 საუკუნეში ჩამოყალიბდა არტ კრიტიკოსის ფიგურა, გულისხმობდა პირველ რიგში ძალიან ისეთ კარგ გემოვნებას, რომელსაც თანამედროვე ხელოვნება ძალიან დიდი ეჭვის ქვეშ აყენებს, რას გულისხმობს ეს კარგი გემოვნება და რაღაც იმ ჭეშმარიტი კრიტერიუმების ფლობას, რომელიც ამა თუ იმ ნამუშევრის ახსნისთვის იყო აუცილებელი, შეფასებისთვის იყო აუცილებელი. ავანგარდისტებმა რო ვთქვათ ასე უღალატეს პუბლიკას და გადავიდნენ აი ამ მოწინავე რაზმის მხარეს, ანუ ფაქტობრივად შეიცვალეს ბანაკი. თუ მისია გულისხმობდა ის, რომ პუბლიკისთვის უნდა აეხსნათ რაღაც, ანუ განემარტათ ესა თუ ის ნამუშევარი, ამ შემთხვევაში მათთვის ფაქტობრივად ამ ახალი კაცობრიობის მხარეზე დადგომა უფრო მნიშვნელოვანი გახდა. რა თქმა უნდა, ავანგარდს როგორც ელიტურ ხელოვნებას ასე მოიაზრებენ და აქ მნიშვნელოვანია აი ამ ელიტურ ბანაკში გადასვლა კრიტიკოსების, რადგან ისინი რეალურად სწორედ აი ამ ისტორიას თუ თვალს გავადევნებთ, აი ამ განსაკუთრებულობის, თავისი მნიშვნელობის ხაზგასმის და აი ამ თავისი ლეგიტიმურობის დაკარგვის, რა თქმა უნდა, ეშინოდეთ. ეს ავანგარდის მხარეც გადასვლა ფაქტობრივად, როგორც გითხარით, პუბლიკის ღალატს ნიშნავდა, იმიტომ რომ ეს პუბლიკა ავანგარდის მხრიდან ფაქტობრივად თვითონ იყო გაკიცხული. ანუ ის კი არ ელოდა იმას, რომ მას აუხსნიდნენ ამ ნამუშევარს, ან მუთარგმდნენ, შესთავაზებდნენ რაღაც ერთგვარ ინტერპრეტაციას ამ ნამუშევრის, არამედ ის ხელოვნების მიერ გაკრიტიკებული გახდა. ეს იყო ძალიან უცნაური პოზიცია, როდესაც პუბლიკა კი არ აფასებდა ნამუშევარს, არამედ ნამუშევარი და ხელოვანი აფასებდა ამ პუბლიკას. ამ ღალატის შედეგებს ფაქტობრივად ეხლაც იმკის არტკრიტიკა და ესეთ ძალიან უცნაურ მდგომარეობაშია თანამედროვე რეალობაში, როდესაც მას უწევს ესეთ ორმაგ პოზიციაში ყოფნა, როდესაც ერთდროულად უნდა პუბლიკის მხარეს დაიჭიროს, მაგრამ ამავე დროს არ ღალატობს მხატვარს. და ეს უცნაური ორმაგი პოზიცია გულისხმობს იმას, რომ რეალურად ის დღეს შეიძლება ვთქვათ, რომ მხატვრის მეგობარი არ არის, მაგრამ ის აუცილებელია მხატვრისთვის. როგორც ვახსენე, ამ ტექსტის გარეშე ეს დაუცველი, მიტოვებული ნამუშევარი და შიშველი ნამუშევარი ტექსტის გარეშე არსებობს და თუ პუბლიკა მოითხოვს იმას, რომ ეს ტექსტი იყოს ძალიან ღია და გამჭვირვალე, აი აქ არის სწორედ შეცდომა, იმიტომ რომ ფაქტობრივად თუ ვამბობთ, რომ ეს ტექსტი იცავს ნამუშევარს, მაშინ რაც უფრო ჰერმეტულია ტექსტი, რაც უფრო დახურულია ტექსტი, მით უფრო დაცულია ფაქტობრივად ეს ნამუშევარი. თანამედროვე პლურალისტული მიდგომა, ამასაც თავს გავადევნებთ, რატომ მოხდა სემიოტიკის შემოსვლასთან ერთად, როგორ მოხდა ხელოვნებაცოდნეობაში გაჩენა სხვადასხვა ერთმანეთის საპირისპირო მიმართულებებისა და მეთოდების,
ამ შემთხვევაში ხელოვნება ცოდნად და არტკრიტიკოსი თითქოს გათავისუფლდა რაღაც ნახისგან. მას ერთი ჭეშმარიტება კი აღარ უნდა იჭიროს ხელში, არამედ შეუძლია ოპერირებდეს მრავალი ჭეშმარიტებით. და ამ შემთხვევაში თითქოს იცით როგორი საკითხი დგება, რომ ხელოვნება ცოდნა შეიძლება აღარ შეიძლება რომ შეცდეს. მას უბრალოდ შეიძლება კონდეს თავის პოზიცია. და ამიტომ ამ ჭეშმარიტებასთან მიმართებაში ეს ძალიან საინტერესო პროცესი იკვეთება, რომ მას ვერ დავადანაშაულოთ იმასე, რომ იმაში რომ იმს არასწორად აკეთებს ინტერპრეტაციას ამ ნამუშევრს. გროისი ხუმრობს კიდევაც ამაზე, რომ იქნებ მხატვარი არასწორად კითხულობს ამ ტექსტს. იმიტომ რომ რეალურად უამრავი სხვადასხვა მეთოდოლოგიის არსებობის პირობებში ხელოვნებას საცოდნეს აქვს უფლება ერთი განსხვავებული ინტერპრეტაცია შემოგთავაზოს. და ასეთი პირობებში, როდესაც ტექსტი ასეთი მნიშვნელოვანი ხდება, ამ პირობებში ფაქტობრივად ხელოვნებაცად და მით უფრო თუ გავითვალისწინებთ იმ წინაპირობას და იმ მემკვიდრეობას, რაც ავანგარდისგან მას ერგო ის, რომ ის აი ამ ბანაკში გადავიდა მხატვრების მხარეს დადგა, მაშინ ის ფაქტობრივად თავისი ტექსტით ხდება ერთგვარად ხელოვანიც კი. ეს ტექსტი იმდენად მნიშვნელოვანი ხდება და იმდენად თვითკმარ მნიშვნელობას იძენს, რომ ფაქტობრივად შეიძლება ვთქვათ, რომ მხატვარსა და კრიტიკოსს შორის ხშირად სხვარი ქრება კიდევაც. ეს ძალიან ისეთი თვალსაჩინო მდგომარეობა არა მარტო მხატვარსა და კრიტიკოსს შორის, არამედ ვთქვათ მხატვარსა და კურატორს შორის, სადაც მხატვარი კურატორის ფუნქციებს ითავსებს, ან კურატორსა და გალერის შორის, ან იგივე კურატორსა და ხელოვნების კრიტიკოსს შორის. მაგრამ რა თქმა უნდა, აი ამ აღრევას, ამ მულტიდისციპლინარისა და ინტერდისციპლინარის გარკვეული საფუძველი აქვს. როგორც მოგახსენეთ, ხელოვნების კრიტიკოსის ესეთი ისტორიული სახე ჩამოყალიბდა მე-18 საუკუნეში და გასაგებიც არის ეს განმანათლებელთა ეპოქასთან არის დაკავშირებული, თუმცა ანტიკური ხანიდან შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რომ რაღაც ესეთი გარკვეული ფორმები იმისა, რომ ხელოვნების კვლევის არა, მაგრამ უფრო შეგროვებისა არსებობდა. თავად ტაძრები, ანტიკური ტაძრები წარმოადგენდა ფაქტობრივად კრებულს ხელოვნების ნიმუშებისა და აქ შეიძლება არ გავიხსენოთ თქვათ იგივე პლატონისა და არისტოტელეს კვლევები, რომელიც ხელოვნებასთან მიმართებაში გარკვეულ ცნებებს აყალიბებდა, თუ როგორი უნდა იყოს ეს მშვენიერების ცნება და რას ნიშნავს ხელოვნება. რა თქმა უნდა, რაღაც გარკვეული ესეთი თეორიული მოსაზრებები პლინიუს პირველის სახელით შეიძლება გავიხსენოთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც ეს არ არის სახელოვნებაცოდნეო კვლევები. ეს არის უბრალოდ რაღაც უფრო ფილოსოფიური დისკურსი ხელოვნების შესახებ. ან ესეთი უფრო მცდელობა იმისა, რომ რაღაც ეს კოლექციის თუ გაერთიანების ფორმატში მოიაზრებოდეს. რაც შეეხება შუა საუკუნეებს, რა თქმა უნდა, ძირითადი გამართენებელი ადგილი ეს არის მონასტრები და ტაძრები და ძალიან ხშირად შუა საუკუნეების ტაძრებში, მაგალითად რეიმსის ტაძრის მაგალითი რო გავიხსენოთ, აქ არის ძალიან ხშირად ისეთი კონცენტრირებული ის არტეფაქტები, რომელიც აი მომების შედეგად იქნა შეგროვებული და ძალიან ხშირად ეს არტეფაქტები იფინება ამ ტაძარში და რა თქმა უნდა ეს ცენტრები აი აზიაშიც, თქვა ჩინეთსა და იაპონიაში ეს ტაძრები აი ამ ხელოვნების ნიმუშების გამაერთიანებლის ფუნქციას იძენს. და რეალურად ხელოვნების ისტორიკოსებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი წიგნი, რომელსაც დღესაც კი ხელოვნების ესე იგი საფუძველს წარმოადგენს რენესანსის ხელოვნების კვლევებს, ეს არის ვაზარის ცნობილი ნაშრომი, რომელიც 1550 წელს გამოქვეყნდა და წარმოადგენს 178 მხატვრის ბიოგრაფიას. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია განსაზღვროთ ის, რომ ვაზარი ფაქტობრივად ჩამოყალიბა თანამედროვე ხელოვანის ცნება, რადგან მან შეაგროვა საგულისხმო ის, რომ ეს არ იყო მხოლოდ სამეცნიერო ფაქტები, არამედ ეს იყო მოგონებები სხვადასხვა ესე იგი რაღაც ბელეტრისტიკაც ფაქტობრივად და ამიტომ როგორც ლიტერატურული ტექსტი ასე მოიაზრებოდა ვაზარის ნამწარმოები და მის მიერ შედგენილი ტექსტი ან მის მიერ მოთხრობილი ისტორია ხშირ შემთხვევაში სინამდვილედ მიიჩნეოდა. არადა თუ ხო ვთქვათ გავიხსენებთ ანდრეა კასტანიას მაგალითს, რომელიც მას ვაზარის მოხსენებული ყავს ამ ტექსტში, როგორც მოსწავლე, რომელმაც შურიიძე თავის მასწავლებელზე ეჭვიანობის გამო და შემდგომ ანდრე დერ კასტანიას ფრესკები ეწირება სწორედ ამ ტექსტს, ასე ვთქვათ, ანუ აქაც შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ტექსტი უკვე რენესანსის პერიოდიდან და
ის გადაღებული, განადგურებული ხდება და ფაქტობრივად ამ ტექსტის მსხვერპლი ხდება ანდრეა დელ კასტანია. მაგრამ ეს შეთხზული ისტორიები, რომელშიც რა თქმა უნდა ძალიან დიდი ნაწილია სიმართლისას, ფაქტობრივად მთელი შემდგომი პერიოდის განმავლობაში რენესანსის კვლევისას ძალიან მნიშვნელოვან წყაროს წარმოადგენდა ხელოვნებაცოდნებისთვის. რაც შეეხება ამ სელებრიტის ცნებას, ვახსენე რა თქმა უნდა ვაზარი აყალიბებს ამ გენიოსის ცნებას და შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის წინაპირობა თანამედროვე მხატვრების, როდესაც ისინი აი ამ კვლევარის ტექსტის მეშვეობით ხდებიან განსაკუთრებულები და განსხვავებულები საზოგადოების სხვა წევრებისგან, ან რაღაც აღმატებულები მათზე. და როგორც ვახსენე, ამ გენიოსის ცნების ჩამოყალიბებაც ხდება. საინტერესოა თვალი გავადევნოთ ამავე დროს მუზეუმების განვითარებასაც, იმიტომ რომ თანამედროვე ხელოვნებაცოდნეობის პრობლემა თუ კრიტიკის პრობლემა განუყოფელია ინსტიტუციებისგან. რა თქმა უნდა, დაახლოებით ასევე ვითარდება მუზეუმების ისტორია. თუ ანტიკურ პერიოდს გავიხსენებთ, მუზეონ არის მუზების სახლი, მუზების ტაძარი და პირველი ზეონი პტოლემეოს პირველის სახელს უკავშირდება ესეთი ოფიციალური მუზეონი, რომელიც ფაქტობრივად სასწავლო და კვლევით დაწესებულებას წარმოადგენდა და რომელშიც ერთდროულად იყო გაერთიანებული ბიბლიოთეკა, ზოოლოგიური და ბიოლოგიური ბაღები, დარბაზები, სავარჯიშო დარბაზები, აბანო. მაგრამ ეს 290 წელია ჩვენ ძალთ აღარცხვამდე და დაახლოებით 200 წლეულში ეს 750,000-მდე არტეფაქტი, რომელიც დაცული იყო აქ აი ამ ტექსტების სახით, დაიწობა და შემდგომში უკვე აი ამ ფაქტობრივად ესეთი გაერთიანების კოლექციის სახელთან დაკავშირებით, ამის შეკრებასთან დაკავშირებით შეიძლება გავიხსენოთ უკვე რომაული ვილები, სადაც ფაქტობრივად პრივატული კოლექციების პირველი ჩვენება ხდებოდა სტუმრებისთვის. საინტერესოა ასევე ადრიანეს ვილა. ადრიანე იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც აი ამ დაპყრობის შედეგად მოპოვებული მასალის ეგვიპტური, ბერძნული ხელოვნების ნიმუშების გამოფენა მოაწყო თავის ვილაზე და ეს ადრიანეს ვილა ფაქტობრივად ასეთი პრივატული კოლექციის ერთ-ერთი ჩანასახსაც წარმოადგენდა. რა თქმა უნდა, რომაული ბაღებიც თავისთავად ამ სკულპტურების ნაკრებს წარმოადგენდა, მაგრამ მაინც ისევე როგორც აი ესეთი აი ამ დისციპლინის ხელოვნებაცოდნეობის და ჩასახვა რენესანსს უკავშირდება და იმ ცნობილ კოლექციას, რომელიც კოზიმო მედიჩისა და ლორენცო მედიჩის მიერ იყო შეგროვილი და იმ ცნობილ გალერეებს, რომელიც ასეთ სასახლეებში იყო ხომ და რომელიც სახელწოდებაც სწორედ თანამედროვე გალერეასაც უდებს საფუძველს, ეს დიდი გადახურული დერეფნები, გამაერთიანებელი დერეფნები, რომელიც ამ ხელოვნების ნიმუშებით იყო სავს. ფაქტობრივად ეს გალერეების შემდგომი ეტაპია უკვე კაბინეტები, როდესაც გვიანი რენესანსის და შემდეგ უკვე მე-17 საუკუნეში ძალიან აქტუალური ხდება ეს ამ კაბინეტების შექმნა, რომელშიც იფინება ამ ადამიანების მიერ შეგროვილი ხელოვნების ნიმუშების, ხო, სხვა არტეფაქტები, შეიძლება მანუსკრიპტები იყოს, საიუველირო ნაწარმი იყოს, ნახატები იყოს, მაგრამ ეს ჯერ არის ესეთი კაბინეტებში, რასაც ჯერ არის პატარა კარადებში ეს დაცული და შემდეგ უკვე აუცილებლად სასახლეში ჩდება ესეთი ოთახები, კაბინეტები, რომელიც ასეთ პრივატულ კოლექციებს წარმოადგენს და ნელ-ნელა, რა თქმა უნდა, ის არის ჯერ დახურული სივრცე პუბლიკისთვის და შემდეგ უკვე ნელ-ნელა საჯარო სივრცის ფუნქციასაც ითვისებს. თუმცა პირველი მაინც საჯარო სივრცე ასეთი, რომელიც პუბლიკისთვის გახდა დასაშვები, იყო ლუქსემბურგის ბაღები, რომელშიც აი ლუქსემბურგის სასახლის კოლექცია იფინებოდა და ორ კვირაში ერთხელ პუბლიკას ჰქონდა საშუალება ენახა სასახლის კოლექცია. რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე როგორც ხელოვნების კრიტიკოსის ფიგურის ჩამოყალიბება უკვე განმანათლებელთა ეპოქას უკავშირდება და ჩდება უკვე ესეთი საჯარო მუზეუმები. ერთ-ერთი პირველი შემთხვევა ეს არის, როდესაც მედიჩები გადასცემენ, ასე იგი, საჯაროს გახდიან თავის კოლექციას და ფაქტობრივად ხალხს გადასცემენ ამ ნიმუშებს, რომელიც მათ კოლექციაშია დაცული და უფიცის კოლექციის საფუძველი ხდება სწორედ ეს. და 1753 წელს ბრიტანეთის მუზეუმის კოლექცია,
რომელიც ასევე საჯარო ხდება, თუმცა იქ ჩაწერას გულისხმობს ხალხის, ანუ წინასწარ გაფრთხილებას ადმინისტრაციის, რადგან ისინი თვლიან, რომ შეიძლება რაიმე დაზიანება მიადგეს ამ არტეფაქტებს. რა თქმა უნდა, ამას შემდეგ მოყვება 1793 წელს უკვე ლუვრის მუზეუმის გასაჯაროება და აი მეფის აი ამ დიდი კოლექციის საჯაროდ გახსნა და დასაშობს ხდის უკვე პუბლიკისთვის ამის ხილვას. თუმცა მანდაც რაღაც გარკვეული რეგულაციები არსებობდა და მხოლოდ 10 დღეში, დეკადაში 2-3 დღე იყო შესაძლებელი. მაგრამ შემდეგ უკვე ის სრულიად საჯარო ხდება. აი, როდესაც ამ განმანათლებელთა ხანაზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება არ ვთქვათ ის, რომ ამ განმანათლებელთა ხანის პერიოდში სწორედ მითუმეტეს მუზეუმების გასაჯაროებასთან ერთად ძალიან აქტუალური ხდება კრიტიკოსის ფიგურა და აი ამ საფრანგეთის აკადემიის მიერ წარმოებული გამოფენების პარალელურად უკვე ნელ-ნელა მე-19 საუკუნეში ჩდება შემდეგ უარყოფელთა სალონი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, იმიტომ რომ ფაქტობრივად კრიტიკის განვითარებასთან ერთად, პარალელურად მუზეუმების განვითარებასთან ერთად და საგალერეო საქმიანობას შეიძლება ვთქვათ, რომ სახელოვნებო ბაზრობების პირველ ჩანასახსაც წარმოადგენს ეს პირველი სალონები, სწორედ ხელნაბათსადობის და კრიტიკის განვითარებაც ხდება და ეს უარყოფელთა სალონი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, შეიძლება ვთქვათ, თავშესაფარი ხდება ისეთი მოდერნისტი მხატვრებისთვის, ისეთი ინოვატორი მხატვრებისთვის, როგორც არის მანე, მონე, ტულს-ლოტრეკი. ეს უარყოფელთა სალონი ერთ-ერთი პირველი ალტერნატიული ვარიანტია ფრანგული აკადემიის მიერ შექმნილი სალონებისა და ეს სალონის სახელწოდებაც ლურიდან მოდის, სადაც 1725 წელს გადადის პირველად აი საფრანგეთის აკადემიის მიერ, ჟიურის მიერ დაშვებული ნამუშევრები და რა თქმა უნდა ყველა მხატვრისთვის ძალიან დიდი ესე პრესტიჟული იყო ამ სალონებში მონაწილეობა და სწორედ აი ამ ლუვრის ამ სალონს უკავშირდება ეს პირველი სახელწოდება. მაგრამ ამ ეს ჟიურის რაც დროთა განმავლობაში ჟიური რა თქმა უნდა არსებობდა ნამუშევრები, რომელსაც ეს ჟიური არ უშვებდა, აი ამ არ დაუშვებდა ამ სალონში და იქნება აუცილებლობა აი ამ ალტერნატიული ვარიანტის შექმნისა, რომელიც ნაპოლეონი მესამის დროს იქნება და ეს არის უარყოფელთა სალონი. იმიტომ რომ ერთ-ერთ წელიწადს 60% დაბლოკილი იქნა ჟიურის მიერ მხატვრებისა და მათი გამოფენის აუცილებლობა გაჩნდა და სწორედ აი ამ უარყოფელთა სალონზე გამოფენილი იყო ცნობილი ისეთი ნამუშევრები, მანესის სკანდალური ნამუშევრები, როგორც არის საუზმე ბალახზე და შემდგომში კიდევ ოლიმპია. და ამ უარყოფელთა სალონს შემდგომში მოყვება ისეთი თანამედროვე ბაზრობების საინტერესო პირველი ჩანასახი, როგორც არის შემდგომის სალონი, რომელშიც ძალიან მნიშვნელოვანი ავანგარდისტი მხატვრებიც იღებდნენ მონაწილეობას და მათ შორის ქართველი ავანგარდისტი მხატვრებიც. მაგრამ როდესაც კრიტიკოსის ფიგურაზე ვსაუბრობ და იმ როლზე, რომელიც მას ჰქონდა იმ საზოგადოებაში, ერთ-ერთი ცნობილი მაგალითი მინდა გავეხსენო ჯონ რასკინისა და ებოთ მაკნეილ უისტლერის დაპირისპირების მაგალითი, როდესაც სწორედ აი ამ უარყოფელთა სალონში 1897 წელს გამოფენილი იყო უისტლერის ცნობილი ნოქტიურნი და შეგახსენებთ იმას, რომ უისტლერი თავის ნამუშევრებს ესეთი მუსიკალური სახელწოდებებით მოიხსენებდა, რადგან მუსიკალურ ჰარმონიასთან სურდა ასოციაცია ყოფილიყო, ნოქტიურნი შავსა და ოქროსფერში, რომელიც ჯონ რასკინმა, რომელიც იმ დროს ძალიან ავტორიტეტული კრიტიკოსი იყო, დაიწუნა, მაგრამ რასკინს რა თქმა უნდა ვერ დავაბრალებთ იმას, რომ ის მოდერნისტი არ იყო, რადგან ტერნერს საკმაოდ დიდ პატივს სცემდა და ერთ-ერთი პირველია, შეიძლება ვთქვათ, რომელიც უილიამ ტერნერის მიმართ ასეთ ინტერესს იჩენდა და მისი ხელოვნების მნიშვნელობას აღიარებდა, თუმცა ეს პირველი დაპირისპირება, რომელიც დღესაც თანამედროვე ხელოვნებაში ასე სახეზეა, არის უისტლერსა და რასკინს შორის, როდესაც მან თქვა, რომ ეს ნამუშევარი, რომელიც ფერბერგს ასახავს, რომელშიც ესე ოქროსფერ შავ სივრცეში გაბნეულია ეს ოქროსფერი ათინათები, ასეთ რაღაცას წერს, რომ ამ ხატვარმა გაბედა ხულიგანმა მხატვარმა და ქოთანის ავსეს აღებავებით შეასხა მაყურებელს, ხო, მაყურებელს შეასხა სახეში და ამაში კიდევ 200 გირქა მოითხოვა და რაც ძალიან დიდი ფასი ასეთი ნამუშევრისთვის. მინდა გითხრათ, რომ ამ ცნობილ დაპირისპირებას მოყვა სასამართლო. უისტლერმა გადაწყვეტა, რომ
დაეცვა თავის უფლებები, რადგან ამ დროს ფაქტობრივად რესკინის კრიტიკა, ასეთი მნიშვნელოვანი და ავტორიტეტული კრიტიკოსის მოსაზრება შეიძლება ძალიან სერიოზულად ასახულიყო მის შემდგომ კარიერაზე, ამიტომ ის სასამართლოში უჩივლებს მას. ერთი წელი რესკინი ვერ შეძლებს დასწრებას ამ სასამართლოზე, რადგან ასე ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო და ის თავის ერთ-ერთ მეგობარს სთხოვს თავის სახელით წარსგეს სასამართლოზე. ეს არის ძალიან საინტერესო ჩანაწერები სასამართლოზე, როდესაც უისტლერი ცდილობს დაამტკიცოს თავის სიმართლე და ფაქტობრივად მინდა ვთქვა, რომ რესკინმა ის კი არ დაიწუნა, რომ ეს ცუდი ხელოვნების ნიმუში იყო, უბრალოდ მასში ხელოვნების ნიმუში არ ამოიცნო და ის სკეჩად მიიჩნია. ძალიან საინტერესო კითხვა იყო აქ უისტლერის მისამართით დასმული, რომ რამდენი ხანი მუშაობდით ამ ნამუშევარზე? ის ამბობს, რომ ორი დღე ვმუშაობდი, ორ დღეში შევქმენია და ფიქრობთ, რომ ორი დღისთვის ასეთი თანხა რელევანტურია? ეკითხებენ და ის ამბობს, რომ ასეთი თანხა ორი დღისთვის კი არა, არამედ მთელი ცხოვრების შრომისთვის იყო მოთხოვნილი. და საინტერესო შედეგი მოყვა ამ სასამართლოს ის, რომ რესკინი გაამტყუნეს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდ თანხას ეთხოვდა უისტლერი, მას არ დაუკმაყოფილო ეს მოთხოვნა სასამართლომ და მას მხოლოდ მინიმალური თანხა დაუწესა, რითიც ვერ შეძლებდა სასამართლოს ხარჯების ანაზღაურებასაც კი, მაგრამ რესკინისთვის ეს იყო ძალიან დიდი დარტყმა და ის პროფესორის თანამდებობიდან მიდის, ამბობს, რომ თუ მას არ ექნება ასეთი პატივისცემა და ის არ ექნება ავტორიტეტი, რა შეიძლება ასწავლოს მას ამან ახალ თაობას. და თან ის ამბობდა, რომ შეურაცხყოფილიყო იმ ფაქტით, რომ სახელმწიფომ შეიტანა ეჭვი მის აზრში და ფაქტობრივად მას დააკისრა, მიუხედავად აი მინიმალური მატერიალური ღირებულებისა, რაც დააკისრა მას, ხო? მას დააკისრა ეს ვალდებულება, ანუ ფაქტობრივად ეჭვის ქვეშ დააყენა მისი ავტორიტეტი. და შეიძლება მოვიაზროთ, როგორც ერთ-ერთი პირველი მაგალითი იმისა, როგორ შეძლო მხატვარმა დაეყენებინა ეჭვ ქვეშ კრიტიკოსის ავტორიტეტი, არა იმიტომ, რომ ის მიიჩნევდა, რომ რესკინს არ ქონდა სათანადო ცოდნა ან განათლება იმისთვის, რომ შეფასებინა, არამედ იმიტომ, რომ შეიძლება არ არსებობდეს უბრალოდ ერთი აზრი, ერთი მოსაზრება და ერთი ამოხსნა ამ ნამუშევრისა, რაც ფაქტობრივად თანამედროვე ხელოვნებაცოდნეობის პრობლემასაც და ამოსავალსაც წარმოადგენს. იმიტომ რომ მას შემდეგ რეალურად თანამედროვე ხელოვნებაცოდნეობაში ერთდროულად არსებობს სხვადასხვა მიმდინარეობები, ამ პლურალისტური მიდგომა ამ თანამედროვე სამყაროში, რა თქმა უნდა, თავს იჩენს სახელოვნებაცოდნეო ველშიც, ამ დისციპლინაში, და სხვადასხვა მიმართულებები და სხვადასხვა მიდგომები ერთდროულად არსებობს. რა თქმა უნდა, აქ ძალიან საინტერესოა მანეს მაგალითი შემთხვევით არ მიხსენები, იმიტომ რომ მანეს საუზმე ბალახზე წარმოადგენს ერთგვარი ესეთი ორმაგი კოდირების ერთ-ერთ პირველ ვარიანტს, თუ შეიძლება ითქვას, რომელსაც შემდგომში ასე აქტიურად იყენებენ პოსტმოდერნისტი მკვლევარები ამ ტერმინს. და ეს ორმაგი კოდირება გულისხმობდა იმას, რომ რამ გამოიწვია აღშფოთება აი ამ უარყოფილთა სალონზე მანეს ამ ნამუშევარმა, რატომ გამოიწვია ყველაზე დიდი აღშფოთება? გასაგებია ის, რომ აქ შიშველის სხეული იყო გამოსახული, რომ ის ვულგარულად მიიჩნიეს, რომ ის უხამსად მიიჩნიეს და შემდგომ ამას, როდესაც მოყვა ოლიმპიას გამოფენა იგივე ამ უარყოფილთა სალონში, მას თავს დაატყდა კრიტიკის ძალიან დიდი ტალღა და პუბლიკა მას ფაქტობრივად ემუქრებოდა კიდევაც ამ ნამუშევარს განადგურებით და რომ არა თქვათ იქ ადმინისტრაციას ნამუშევარი ალბათ დღეს არ იქნებოდა, თუმცა ამ ნამუშევარზე დღესაც აგრძელებენ საუბარს, ეს ნამუშევარი დღესაც იწვევს კრიტიკოსების ინტერეს და ძალიან ბევრი და ძალიან ფართო ინტერპრეტაციის საგანს წარმოადგენს. მაგრამ რაც შეეხება საუზმე ბალახს, აქ მანემ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ოპერაცია გააკეთა, რომელიც თანამედროვე ხელოვნების ფაქტობრივად ძალიან ისეთ მნიშვნელოვან საფუძველს და ამოსავალს წარმოადგენს. მან ეს ნამუშევარი ჩასვა ძველი მხატვრული რობის და რეალურად ხელოვნების ისტორიის კონტექსტში, მას ჰქონდა ალუზია რაფაელთან და ჯორჯონესთან. ანუ ეს იყო რაღაცნაირი რემინისცენცია უკვე ლეგიტიმური აღიარებულ ხელოვნებასთან, ისეთი გადაძახილი, რომელიც მას ერთდროულად აი ამ ხელოვნების ისტორიის კონტექსტში ათავსებდა, მაგრამ აი ამ საფრთხეს უქმნიდა იმისა, რომ ასეთი კრიტიკის ქარცაცხლში გაეტარებინათ. სწორედ ეს
კავშირი იმ კლასიკურ ნამუშევრებთან, აი იმ შედევრებთან, ხდიდა მას ასეთ სახიფათოს. იმიტომ რომ ის სწორედ უკავშირდებოდა ამ ნამუშევრებს, მაგრამ ამავე დროს აბსოლუტურად განსხვავებულ და ახალ ფენას წარმოადგენდა, როგორც არის ეს თანამედროვე ფორმატი, როდესაც ეს შემსრულებლები რეალურ გარემოში იყვნენ წარმოადგენილი და თანამედროვე სამყაროს ასახავდნენ. დაახლოებით ასეთივე ოპერაციას აკეთებს მარსელ ჯუშამი, როდესაც ის ფენს თავის ცნობილ ნამუშევარს, შანდრევას, იგივე ვთქვათ იმ პისუარს. საინტერესოა ის მოსაზრება, რომ თავიდან როდესაც დაიწერა კრიტიკული წერილები და ესეები ამ ნამუშევრის შესახებ და რევიუები, ერთ-ერთი ავტორი წერს იმას, რომ სახელწოდება ამ კრიტიკული წერილისა არის ბუდა აბაზანაში და კიდევ ერთი სახელწოდება მადონა აბაზანაში, რაც რეალურად ძალიან საინტერესოს ხდის და საინტერესო ხდება ამ თვალსაზრისით ინტერპრეტაციამ პისუარის, იმიტომ რომ თანამედროვეების მიერ დაწერილი ეს რევიუები რეალურად უნდა იზიარებდეს მხატვრის მოსაზრებასაც. ანუ აქაც დაშერებულია ძალიან საინტერესო რელიგიური და ესეთი კონტექსტი, ხელოვნების ისტორიის კონტექსტი და ამავე დროს ეს არის საგანი, რომელიც პროფანული სივრციდან არის აღებული. ფაქტობრივად ეს ნამუშევარი ხდება კენტავრი, რომელიც თან არის აი ამ ისტორიის წარმომადგენელი იმისა, რაც პუბლიკამ იცის და ამავე დროს ის სახიფათოდ არის გაჭრილი აი ამ რეალურ სივრცეში და იქიდან შემოაქვს ეს ელემენტი, რომელიც ასეთ საშიშს ხდის მას და რეალურად სწორედ ახსნის ძალიან რთულ ფორმას თავაზობს პუბლიკას და რა თქმა უნდა კრიტიკოსაც ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე აყენებს. იმიტომ რომ თუ ერთი კოდის ახსნას ცდილობ, მაშინ ხელიდან გაგისხოტება მეორე კოდი, როდესაც კი მეორე კოდს და ამ შრეს გულისხმობ და ამოწევ, როგორც მე ბარტი ამბობს, ეს ხილკილოსავით ამოწევ ამ ყველაფერს, მაშინ ეს მეორე კოდი უმნიშვნელო ხდება. აქ არის ბუდმივად ბალანსის მცდელობა აი ამ შრეებს შორის, რომელსაც თავად მხატვარიც ძალიან საინტერესოდ ეთამაშება. და რა თქმა უნდა, კიდევ ერთ მაგალითს გავახსენებდი მარსელ ბროტარსის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმს, არწივების განყოფილება, ეს ნამუშევარი, რომელიც 1968 წელს შეიქმნა, რომელიც ბრიუსელში მის სახლში იყო გაკეთებული და ფაქტობრივად ერთდროულად წარმოადგენდა პრივატულ კოლექციასაც და ამავე დროს მუზეუმსაც, იმიტომ რომ თავისთავად სახელწოდება ამას გულისხმობდა. მაგრამ ეს განა იყო მუზეუმი თუ ეს იყო ხელოვნების ნიმუში? და რეალურად ამ ხელოვნების ნიმუშის განადგურება გულისხმობდა იმას, რომ ეს მუზეუმიც განადგურებული იქნებოდა. რეალურად თუ ხელოვნების ნიმუშად არ ვაღიარებთ ბროტარსის ნამუშევარს, მაშინ გაგვიჭირდება ის, რომ ვთქვათ, რომ ეს არის მუზეუმი. ისინი ერთმანეთის გარეშე ეს კოდები არ არსებობს, ის რომ ის მუზეუმი და ამავე დროს ხელოვნების ნიმუში, მაგრამ ცალ-ცალკე არსებობის უფლებას აქვთ. მაგრამ ეს კოდები ძალიან უცნაურად სწორედ ეჯახება ერთმანეთს და აი ამ ახალი უცნობის დაბადებას იწვევს, რომელიც ასეთ დიდ დებატებს იწვევს უკვე თანამედროვე ხელოვნებაში. რა არის ეს ახალი უცნობი და როგორ უნდა იქნას ის წაკითხული? იმიტომ რომ ეს წაკითხული ძალიან მნიშვნელოვანი ტერმინია, რადგან თანამედროვე ხელოვნება განიხილება თანამედროვე კულტურას, სემიოლოგია, პოსტსტრუქტურალიზმი განიხილავს როგორც ტექსტს, რომელიც სხვადასხვა ნიშნებისგან არის მოქსოვილი და როგორ უნდა წავიკითხოთ ეს ტექსტი და სწორედ იმიტომ არის კრიტიკოსის ფუნქციაც ასეთი მნიშვნელოვანი და ამავე დროს შეკიდული, შეიძლება ითქვას, სწორედ ამ სემიოტიკის გამო. ახლა როდესაც აი ამ ახალი უცნობის დაბადებაზე ვსაუბრობთ, ამ შემთხვევაში აუცილებლად მინდა გავახსენო რობერტ რაშენბერგი, რომელმაც ძალიან დიდი თავსატეხი გაუჩინა თანამედროვე კრიტიკოსებს. როდესაც მან პირველად შექმნა კომბაინი, ეს მის მიერ შერჩეული სახელწოდება, ეს არის ვთქვათ ლათინურ საფუძველს თუ მოვიაზრებთ, ხო? ერთად ორი სხვადასხვა სხვადასხვა არაერთგვაროვანი ელემენტის შეერთება და რომელიც გულისხმობდა ფერწერისა და სკულპტურის ძალიან უცნაურ გადაკვეთას. ფაქტობრივად ეს იყო ჰიბრიდი, რომელიც მან შექმნა, რომელიც რატომ შეუქმნა ესეთი დიდი საფრთხე, შეიძლება ვთქვათ, ხელოვნების ისტორიას, იმიტომ რომ რეალურად ხელოვნების ისტორიის ენა ჩამორჩა ამ დროს მხატვრის ენას.
თუ გავახსენოთ იმ დროინდელ რევიუებს, არ შეიძლება ამ დროს არ გავახსენოთ ის ცნობილი გალერისტიც, რომელიც ერთ-ერთი ესეთი თამამი ნაბიჯი გადადგა და გამოფინა ჯასპერ ჯონსი და რობერტ როშენბერგი, ლეო კასტელი და ამ მეთოდს, ლეო კასტელის მეთოდსაც ეძახიანდათ, ის ნას უფინდა სითამამე ის ცოცხალი მხატვრები წარმოედგინა, რომელიც იმ დროს ფაქტობრივად ახალ ნარატივს ქმნიდნენ, ამ დროს აი გალერისტების მნიშვნელობაც განსაკუთრებით თვალსაჩინოა. მაშინ რევიუებში იწერებოდა, რომ როშენბერგმა შექმნა დრო, ანუ წარმოიდგინეთ, როდესაც ნამუშევარს ვამბობთ იმას, რომ ფაქტობრივად ამ ნამუშევარმა განსაზღვრა ის დრო და არა დრომეს ნამუშევარი. მაშინ როდესაც მანამდე მთლიანად კრიტიკა გულისხმობდა იმას, რომ ეს ნამუშევარი ამ გარემოს შედეგი უნდა ყოფილიყო. და უცებ ეს ნამუშევარი თავისთავად იქმნება, როგორც რაღაც მნიშვნელოვანი საწინდარი იმისა, რომ განაპირობა სხვადასხვა, აი როგორც წყალში რომ პატარ კენჩი შააგდებდა, აი ამ წრეებს გამოიწვევ, აი ესეთი უზარმაზარი რეაქცია გამოიწვია. და საინტერესოა, თუ 1950-იან წლებში, როდესაც პირველად როშენბერგმა ეს კომბაინები გამოფინა, რას წერდნენ რეცენზიებში, ისინი აღიარებდნენ, რომ მას შექმნა ახალი მხატვრული ენა. მაგრამ რეალურად მან არ არსებობდა ტერმინი ტერმინოლოგია და ზუსტ ესეთი კრიტიკული სამეტყველო ენა, რომელიც ამას გადათარგმნა კრიტიკის ენაზე. მაგრამ ისინი მაშინ აღიარებდნენ ამას, რომ შეუძლებელია არ უპასუხო იმას, რა გამოწვევის წინაშეც და გაიყენა როშენბერგის კომბაინა და არ შეიძლება ამ ყველაფერს რაღაცნაირად ჩინში არ გამოიწვიოს გარკვეული რეაგირება. მაგრამ ისინი ვერ ხსნიდნენ ზუსტად ამას, იმიტომ რომ რეალურად მანამდე, რაც არსებობდა ხელოვნების ისტორიაში, უძალიან მნიშვნელოვანი ფორმატი იყო, ხო? აღწერისა, ეს არის ფორმალისტური მეთოდი, რომელიც ვოლფლინს უკავშირდება, ცნობილ თეორეტიკოს, ხელოვნებაცოდნეს, რომლის ფაქტობრივად აი ამ ტექსტებს უკავშირდება მთელი ხელოვნების ისტორიის, თანამედროვე ხელოვნების ისტორიის განვითარება და დღესაც მინდა გითხრათ, რომ სახელოვნებაცოდნო სასწავლებლებში ვოლფლინის ეს თეორიული ნაშრომები ძალიან აქტუალურია. ფორმალისტური ანალიზი გულისხმობდა ცნობილ მის თეორიულ ნაშრომს ეყრდნობოდა, როგორც არის რენესანსი და ბაროკო და გულისხმობდა აი იმ ფორმების ანალიზს, რომელიც შემდგომში წარმოდგენა შეგვექმნიდა ამ ნამუშევარს. აქ იგულისხმობდა სიღრმე, ხაზი, ფერი, რეფლექსები, კომპოზიცია, ფერადოვანი აქცენტები და თუ როგორ ქონდა მხატვარს აი ამ ნამუშევრის ფარგლებში ფორმალისტურად, ფორმის ფარგლებში წარმოდგენილი ის, რისი თქმაც მას სურდა. მაგრამ რეალურად ამ ფორმალისტურ მეთოდს დაუპირისპირდა ვაბსბურგის სკოლა, რომელიც იკონოლოგიურ მეთოდს იყენებდა და აქ უკვე სიმბოლურ მნიშვნელობაზე საუბრობდა ნამუშევრის და რომელიც ამ ნამუშევარს არამხოლოდ ფორმის, არამედ მისი სიმბოლური მნიშვნელობით განიხილავდა. და რეალურად როშენბერგის ნამუშევარს თუ წარმოვიდგენთ და კომბაინებს წარმოვიდგენთ, არც ფორმალისტური ანალიზით თუ დავშლით ამ ნამუშევარს, ის რეალურად არანაირ შედეგამდე არ მიგვიყვას. იმიტომ რომ ფორმალისტური ანალიზის შესაძლებელია დავშალოთ მისი აი ფერწერული მხარე ან სკულპტურული მხარე, მაგრამ ამ ორივე ორი კოდის გარეშე და მათი გადახლართვის გარეშე ამის ამოხსნა შეუძლებელია. და რეალურად ეს ამოხსნასაც ჩიხში მივყავართ, იმიტომ რომ ეს ამოხსნა გაუთავებლად მუდმივად ახალ ინტერპრეტაციამდე მიგვიყვას. და მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 18 წელი დაჭირდა იმას, რომ ახალი ტექსტები გაჩენილიყო როშენბერგზე და სტაუნბაუმის 1972 წლის ტექსტი, რომ არა და შემდეგ უკვე როზალინ ჰაუსის ტექსტები, რეალურად აი 50-იანი წლების კრიტიკა უძლური აღმოჩნდა როშენბერგის ამის ამოხსნის მიმართ. მინდა შეგახსენოთ, რომ როშენბერგი ასეთივე კომბაინის პრინციპს იყენებს სცენოგრაფიაში და როდესაც ის მუშაობს ჰეპენინგებზე თუ პერფორმანსებზე, რომელსაც ის, როდესაც ის მუშაობს ამ კეიჯთან და კანინგემთან ერთად, ასეთი მოგონება აქვს კეიჯს, რომ როდესაც პირველი დეკორაცია არა, რა თქმა უნდა, ესეთი ფაქტობრივად ეს ახალი რაღაცა ნიშნული იყო, ამ უცნობი ობიექტი, რომელიც მოიტანა როშენბერგმა იმისთვის, რომ ეს 1952 წელს ეს პირველი ჰეპენინგი გაემართათ. კეიჯმა თქვა, რომ ძალიან მომეწონა ეს ნამუშევარი, მაგრამ წარმოდგენა არ ჰქონდა რა იყო, მაგრამ სწორედ ამიტომ მომხიბლა მან. და საინტერესოა, რომ გავახსენოთ ის მეთოდით, როგორც მუშაობდნენ ისინი, როდესაც მხატვარი, ქორეოგრაფი
და კომპოზიტორი ცალ-ცალკე ქმნიდნენ ნამუშევარს და შემდეგ ფაქტობრივად შეჯახება ხდებოდა მათი გამოცდილებების. ანუ ეს არ იყო რეჟისორის ქორეოგრაფის დაკვეთა, არამედ ფაქტობრივად აი ამ ახალი უცნობის დაბადება დამოუკიდებელი მუშაობის კონტექსტში. როდესაც ეს სცენაზეც მუშაობ შემდეგ ასე ანტიკური ხორციის სპექტაკლი, როდესაც 1968 წელს განხორციელდა, ის კანინგემისთვის ქმნის ეს ძალიან საინტერესო კოსტუმს, რომელშიც ერთდროულად არსებობს ტრიკო და სკამი. როდესაც კანინგემს დაბმული აქვს წელზე სკამი და ის ამ სკამთან ერთად ცეკვას. და აი ეს ფაქტობრივად შეუძლებელს ხდის ამ კანინგემის კოსტუმის განხილვას მხოლოდ როგორც ტრიკოსი. იმიტომ რომ ის რეალურად ობიექტად გადაიქცევა და სწორედ ასეთივე ჰიბრიდია როგორც მისი კომბაინი. კანინგემი ცეკვას ამ სკამთან ერთად, მაგრამ როდესაც მისი პარტნიორი შემოდის და მაშინ როშენბერგმა ასეთი რამ უთხრა კანინგემს, რომ მე სკამი დამჭირდება ალბათ და როდესაც მან ასეთი ფორმა შეესთავაზა, მაშინ მოდი მე ვიქნები კარები, სთავაზობს მას და მართლა სცენაზე შემოდის კარები, რომლის მიღმა ჩვენ ვერ ხედავთ მსახიობს და ხედავთ, რომ ეს კამი და კარები ურთიერთობენ სცენაზე. და ეს კამი, რომელიც კანინგემს დამაგრებული აქვს წელზე, ხდება აი ამ კარიდან გამოსული ფაქტობრივად ესეთი ამოტივტივებული პერსონაჟისთვის საყრდენი რაღაც შემთხვევაში. შემდეგ ამ სკამით ისინი ერთმანეთს ეურთიერთებიან და შემდეგ ამ სკამითა და თავის პარტნიორთან ერთად ამ კარის მიღმა ქრებიან. და ფაქტობრივად ამ კართან ერთად მერე სცენიდან უჩინარდებიან. და სწორედ აქ იწყება აი ამ ნიშნის შეკიდება იმისა, რომ როგორ შეიძლება განვიხილოთ ეს, იმიტომ რომ რეალურად კრიტიკოს ჰქონდა ცნარით იარაღი იმისა, რომ ეს ყველაფერი აღეწერა ან როგორც სცენოგრაფია, ან როგორც ბუტაფორი, ან როგორც რეკვიზიტი, ან სცენის გაფორმება, მაგრამ ამ დროს ეს მუდმივად არსებობს შორის. ამასა და ამას შორის. და მას არ აქვს დეფინიცია. და როგორც გითხარით, დაახლოებით 18 წელი დაჭირდა იმისთვის, რომ ეს დეფინიცია შექმნილიყო, რას ნიშნავდა ეს და თან ძალიან საინტერესო, რომ სწორედ მხატვარმა დაარქვა ამას კომბაინი და ეს არ არის ხელოვნებაცოდნეობის ტექსტი. როდესაც იქნება აი ეს სტაინბაუმი და გროზალინ კრაუსი ტექსტებს წერენ უკვე 70-იან წლებში, როშენბერგზე ისინი სწორედ აღნიშნავენ იმას, რომ რეალურად თავად მხატვარმა გამოწვევის წინაშე დააყენა ხელოვნების ისტორია იმისთვის, რომ რელევანტური ენა შექმნა ხელოვნების ისტორიას. იმიტომ რომ სრული გაუგებრობის წინაშე აღმოჩნდნენ კრიტიკოსები, რომელსაც არ ჰქონდათ იარაღი, არ ჰქონდათ ტერმინოლოგია და არ ჰქონდათ აი ეს ვიტყოდეთ საცეცები იმისთვის, რომ წაეკითხათ როშენბერგი. და ეს არის რაღაცნაირი თანამედროვე მხატვრის ფიგურა, რომელიც პროვოცირებას უკეთებს ახალი ენის დაბადებას. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მაგალითია თვალსაზრისით როშენბერგი, თუმცა რა თქმა უნდა, აქ ძალიან ბევრი ასეთი სახელი, რომელიც შეიძლება გავეხსენოთ და თუ თეატრი ვახსენოთ, იმიტომ რომ ეს არ არის დაკავშირებული რაღაც ჩვენი ლექციები რაღაცნაირად ზღვრულ სწორედ ესეთ დარგებს განიხილავდა, რომელიც ფაქტობრივად რაღაცა თეატრსა და ვიზუალურ ხელოვნებას შორის არსებობდა და აქაც მნიშვნელოვანია გავეხსენოთ ის მხატვრები, რომელიც ასეთ ახალ ფორმებს ქმნიან, ასე არ შეიძლება არ გავეხსენოთ ტადეუშ კანტორი, რომელიც ასევე სცენაზე ქმნის ესეთ ბიოობიექტებს, როგორც თავად უწოდებს, როდესაც ეს სცენოგრაფია არ განიხილება მხოლოდ როგორც მორთვა და მოკასმო, არამედ ეს სცენოგრაფიული ელემენტები მხოლოდ ადამიანებთან ერთად ცოცხლდებიან და ფაქტობრივად აი ესეთივე კენტავრებს წარმოადგენენ, რომელსაც აქვთ მუდმივად ტრანსფორმაციის უნარი. და ეს ტრანსფორმაციის უნარი სწორედ ის თვისება, როდესაც მოხელთება შეუძლებელი ხდება, როდესაც მუდმივად არსებობს გასხტომის ხაზი. როდესაც ჩვენ ვცდილობ დააფიქსირო სად არის ეს გადაკვეთა და ამ ორ კოდს თუ ამ ორ ნიშას შორის, ამ ორ შრეს თუ ფენას შორის იპოვო მსგავსება ან განსხვავება იმისთვის, რომ ამოხსნა, სწორედ აქ დგება ახალი გასხტომის ხაზი, იწყება და შემდეგ ახალი ამოხსნისა და მუდმივად ინტერპრეტაციის საშუალებას გიტოვებს, იმიტომაც დღესაც ასეთი აქტუალურია ეს ნამუშევრები და დღესაც ასეთ ინტერეს იწვევს თანამედროვე კრიტიკოსების და ეს შემთხვევით არ ვახსენებ მანე და ეს 19 საუკუნის მიწურული, რომელიც აი ესეთ მნიშვნელოვანი მოდერნისტული ნაბიჯია ფაქტობრივად, იმიტომ რომ მისი ოლიმპია დღესაც იწვევს კრიტიკოსების ძალიან დიდ ინტერეს და საინტერესო რა ვთქვა, დღეს სრულიად სხვა კუთხიდან არის ხშირ შემთხვევაში ვთქვა ეს მანეს ოლიმპია
განხილული, მაშინ როდესაც თავის დროზე მას საოცრად კითხავდნენ, მას ბრტყელსა და ვულგარულს უწოდებდნენ, თან აღაშფოთა საზოგადოება ფაქტმაც, რომ ეს რეალურ ადამიანს წარმოადგენდა და ეს რეალურ ადამიანი ასეთი შიშველი და როგორც ამბობდნენ, ესე უტიფრად გვეყურებს ასურათა სიბრტყიდან და ამავე დროს ის სამუზეუმო კონტექსში და ესეთი ვენერების მთელ რიგში შეიძლება ჩავსვათ, რომელიც ჯორჯონეს ტიციანის ნამუშევრებთან ძალიან საინტერესო გადაძახილს გულისხმობს. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ თავად კურბესმაც კი დაიწუნა ეს ნამუშევარი და თქვა, რომ ისო ბანქოს ქალს მახსენებს, რომელიც ახლა ხანს გამოვიდა აბაზანიდან, თავად კურბესთვისაც რთული აღმოჩნდა ის, რომ ეს აი ეს ორი კოდის გადაკვეთა, რომელიც შემდგომში, როგორც თქვენ თანამედროვე ხელოვნებაში ასე აქტუალურად იკვეთება, დასაშვები გაეხადა და მაშინ ზოლამ და ბოდლერმა ძალიან დიდი მხარდაჭერა გამოუთქვეს მხატვარს და ფაქტობრივად დაიცვეს აი დიდი კრიტიკის ტალღისგან. და სწორედ ეს 2016 წელს ესეთი პერფორმანსიც იყო, რომელიც გამართა ორსეს მუზეუმში, როდესაც პერფორმერმა ქალმა ამ მანეს ოლიმპიას წინ გაშიშხლა და ზუსტად იგივე პოზაში მაყურებლის წინაშე წარსდგა, რომელიც კვლავ დააპატიმრეს. დებორა და რობერტისია ეს პერფორმერი, რომელიც დააპატიმრეს ესეთი საზოგადოებისთვის შეუფერებელი ქცევისთვის და კვლავ ეს ოლიმპია შეიძლება ითქვას ამდენი წლის მერეც ასეთივე ვნებათა ხელვას იწვევს. მით უფრო ეს ვნებათა ხელვა კიდევ დაკავშირებულია ესეთ რასისტულ ელემენტებთან, როდესაც ზოგიერთი კრიტიკოსის აზრით ამ ნამუშევარში ის შავი მსახური, რომელიც ოლიმპიას გვერდით არის გამოსახული, იმ კოლონიალურ მიდგომებს გამოსახავს და ეს პოსტკოლონიალური კვლევები დღეს კრიტიკის ქარცეცხლში ატარებს მანეს იმის გამო, რომ ეს შავკანიანი ქალბატონი მეორე პლანზე აღიქმება და ფაქტობრივად ფონის ნაწილს წარმოადგენს. მაშინ, როდესაც იმ დროს მოწინავე ვთქვათ კრიტიკოსებისთვის, რომელიც მანეში აი ჭეშმარიტ მოდერნისტს ხედავდნენ, მათთვის ეს შავისა და თეთრის დაპირისპირება დაახლოებით ისეთივე მნიშვნელობისა იყო, როგორც კარავაჯოსთან შუქჩტილი და ისეთივე რაღაცა ძალისა იყო, როგორც ამ ნათელისა და ბნელის დაპირისპირება ვთქვათ ბაროკოს ხანაში და აი აქაც საინტერესოა აი ამ ძველისა და ახლის კონტექსტის დაპირისპირება და კავშირი. თუმცა კრემენტ გრემბერგი ვახსენე და თანამედროვე ხელოვნებას და მითუმეტეს ავანგარდის შემდგომ პერიოდს, რაც უკავშირდება გრინბერგის ამ ცნობილ ტექსტში, როგორც არის ავანგარდი და კიჩი და რეალურად გრინბერგი არის ავტორი, რომელმაც კაფიოდ გამიჯნა ერთმანეთისგან ეს ორი ცნება, რაც პრინციპში ავანგარდის ძალიან მნიშვნელოვან საფუძველსაც გულისხმობს, იმიტომ რომ ახსენეთ, რომ ავანგარდი ელიტურობასაც გულისხმობდა. მთელი თანამედროვე ხელოვნება რეალურად წარმოადგენს ამ ავანგარდის კიჩიზაციას და კიჩის ავანგარდიზაციას. როდესაც ეს მაღალი ხელოვნების ნიმუში შესაძლოა მოგვეწოდებოდეს როგორც განსხვავებული ფორმა და ეს სხვა არა ავანგარდული ნიმუში, რომელიც რეალურად კიჩად მოიაზრება, განხილული იყოს მაღალი ხელოვნების კონტექსში და ეს დეკიჩიზაცია და კიჩიზაცია სწორედ თანამედროვე ხელოვნების ერთ-ერთ აუცილებელ ფორმატს წარმოადგენს და სწორედ გრინბერგის შემდგომ აი ამ პოპ-არტის, ამერიკულ პოპ-არტს უკავშირდება. და შემთხვევით არ არის სწორედ ამ თვალსაზრისით როშენბერგის ხსენება, რომელიც რეალურ ობიექტებსაც იყენებს. შემთხვევით არ არის, რომ ისი შთაგონების წყაროს წარმოადგენს კურტ შვიტერსი და დადაისტების ასამბლაჟები, მონტაჟები, როდესაც აი ამ მზას საგანს, რეალურ საგანს, ამპროფანირებულ საგანს, შამისა და დადაისტების დარად ათავსებს აი ამ სამუზეუმო კონტექსში, ხელოვნების ნიმუშის კონტექსში და ამით ისევ აი ამ ახალი უცნობის დაბადებასა და აი ამ მნიშვნელობის მუდმივი ამოხსნის თუ ინტერპრეტაციის საშუალებისკენ გვიბიძგებს. რაც შეეხება შემდგომ განვითარებას ხელოვნების ისტორიის და ფაქტობრივად აი თანამედროვე მდგომარეობას, უფრო სწორედ ხელოვნების არამატო ხელოვნებაცოდნეობის არამედ არტკრიტიკისაც, ის უშუალოდ უკავშირდება სემიოტიკას, ანუ
მეცნიერებას ნიშნების შესახებ, რომელიც პირსის სოციურის და შემდეგ უკვე პოსტსტრუქტურალისტების ძალიან ცნობილ თეორიებს ეყრდნობა და ამ თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ავტორია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან პოსტულატს აყალიბებს ავტორის სიკვდილის, ავტორის გარდაცვალების სახით, როლან ბარტი, რომელიც სწორედ ტექსტის წაკითხვაზე საუბრობს და იმაზე, თუ როგორ მოგვეცემა თანამედროვე რეალობაში ეს ნიმუშები, ეს ნამუშევრები, როგორც ტექსტები და რა საშუალება გვაქვს ჩვენ იმისთვის, რომ წავიკითხოთ ეს ტექსტები. Რა თქმა უნდა, როდესაც ამ თანამედროვე სემიოტიკას ვახსენებთ, შეიძლება ვახსენოთ ის გამიჯნა, ასე ვთქვათ, სამ ნაწილად, რაც არის ნიშანი, აღსანიშნი და აღმნიშვნელი, რომელიც თანამედროვე ხელოვნებაში მუდმივად შეპირისპირებაშია და რეალურად ერთი და იგივე, აი ამ ხაზს და გადაბმას და კავშირს არ გულისხმობს, არამედ რეალურად თანამედროვე ხელოვნებაში ეს ნიშანი ცარიელია და კრიტიკოსი რეალურად კრიტიკოსს აქვს შესაძლებლობა დატვირთოს ის იმცნებით, როგორც მას სურს. გროსი ამბობს, რომ ფაქტობრივად ამ მხრივ რაღაცნაირად პრივილეგირებულია კრიტიკოსი თანამედროვე რეალობაში, იმიტომ რომ მაგალითად მეცნიერისგან ან ვთქვათ სხვა დისციპლინის წარმომადგენლისგან ის თავისუფალია, როგორც უნდა ისეთი ინტერპრეტაცია მისცეს ნამუშევარს. ეს რა თქმა უნდა ისწვლის, რომ ძალიან დიდი პრივილეგია, ანუ რეალურად ეჭვის ქვეშ შეუძლებელია დააყენო მისი მოსაზრება. ის შეუძლებელია, რომ შეცდეს, იმიტომ რომ ბიოლოგია ხო არ არის ეს, რომ რაღაცა შეცდე, არამედ ეს არის მისი მოსაზრება, მით უფრო ბართან მიმართებაში. ეს ძალიან საინტერესო თიკოთება, როდესაც ბარტი საუბრობს იმაზე, რომ ეს ავტორის სიკვდილი გულისხმობს ფაქტობრივად კრიტიკოსის განდევნასაც ამ კითხვის პროცესისგან. ის თვლის, რომ ტრადიციულ კრიტიკოსს სულაც არ აინტერესებდა მკითხველი, ავტორის სიკვდილი კი ფაქტობრივად მკითხველის დაბადებას გულისხმობს, რადგან ის ტექსტიდან გარიყავს, გააძევებს კრიტიკოსს, რადგან ის პირდაპირ კომუნიკაციაზე გადის მკითხველთან. და რეალურად თუ აქ ერთი მოსაზრება, ერთი აზრი, ერთი ამოხსნა არ არსებობს ამ ნამუშევრის, მაშინ კრიტიკოსის ფუნქცია ასეთ შეკიდული ხდება და ის ფაქტობრივად მუდმივ ინტერპრეტაციის განწირულია მუდმივ ინტერპრეტაციაზე და ხდება ფაქტობრივად როგორც მკითხველი. და ასეთივე ფუნქცია შეიძლება ქონდეს მკითხველს და ის გულისხმობს, რომ ავტორის სიკვდილი სწორედ ესეთი მკითხველის დაბადება, თუ როგორ იქნება წაკითხული. და ამ თვალსაზრისით საინტერესოა ისიც, რომ როზალინ კრაუსიც ამბობს ხელოვნების ნიმუშებზე, რომ ფაქტობრივად მხატვარსო წართმეული აქვს იმის პრივილეგია, რომ თვითონ ფლობდეს იმ საზრის, რას ნიშნავს მისი ნამუშევარი. იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს ნამუშევარი არ არსებობს, სანამ არ არსებობს მისი ნახველი. ანუ ის მხოლოდ ამ ნახველთან ერთად იბადება და დაახლოებით ასეთივე აქვს დამოკიდებულება ბარცაც, როდესაც ეს ტექსტი მხოლოდ მკითხველთან ერთად იბადება და ყოველ ახალი მკითხველი ყოველ ახალი სივრცეა, ახალი გაზომილება. ამიტომ ამ ტექსტში ფაქტობრივად ჭეშმარიტება თვით შეკიდულია, გამქრალია, როგორც ბოდრიარი ამბობს, ჭეშმარიტება გაქრა და სამყაროში ბოდიალობს და ის რეალურად აღარ წარმოადგენს აი იმ ღერს, რომელსაც შეიძლება რომ მოეჭიდოს. ამიტომ კრიტიკოსის პოზიცია ერთდროულად შეიძლება წარმოადგენთ, რომ ესეთი არა ქვია მყარი და ის ამ არც საზოგადოების აუცილებელ ნაწილს წარმოადგენს, მაგრამ ამავე დროს აი ის ასეთი უცნაურ ორმაგ მდგომარეობაშია, პირველ რიგში იმის გამო, რომ მან პუბლიკას უღალატა და ახლა უწევს ის, რომ თან პუბლიკის მხარეს იყოს და თანამდრო ამავე დროს მხატვრის მხარეს და აი ამ ორ პოზიციას შორის იყოს გახლეჩილი. ამავე დროს ის რაღაცნაირად დაზარალებული არ თქვა, ბჭყალებში რა თქმა უნდა დაზარალებულია ბარტის ცნობილი ტექსტით, რადგან ის გაიგივებულია უბრალოდ მკითხველთან, მაგრამ ამავე დროს მისი თავიდან დაბადება შეიძლება წარმოვიდგინოთ ეს ტექსტი, იმიტომ რომ მას ეძლევა უსაზრო ინტერპრეტაციის საშუალება და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი განაპირობებს თანამედროვე ხელოვნებაში სხვადასხვა მიმართულებების ჩამოყალიბებას ხელოვნების ისტორიაში, კრიტიკაში. ეს შეიძლება იყოს გენდერული კვლევები, შეიძლება იყოს ქუიერ კვლევები, ეს ფემინისტური კვლევები, პოსტსტრუქტურალური მიდგომები,
მიდგომები, ან დეკონსტრუქტივისტული მიდგომები, ისევე როგორც ვთქვათ ფსიქოანალიზის გავლენა იქნება ეს ვთქვათ ანალიტიკური ფსიქოლოგიისა თუ სხვადასხვა ტიპისა თუ ფილოსოფიური დისკურსების გავლენა და ფაქტობრივად თანამედროვე ხელოვნება წყალიბდება როგორც ესეთი ინტერდისციპლინური დარგი, რომელიც მოითხოვს ძალიან ესეთ დიდ განათლებას, უფრო სწორედ ზღრულ განათლებას სხვადასხვა დარგებში შორის. ესეც ფაქტობრივად არის ისეთივე შეიძლება ვთქვათ კენტავრი, რომელიც გულისხმობს, რომ აქ ფილოსოფიურ დისკურსს უნაფლობდა ხელოვნების ფილოსოფიაშიც განათლება თუ ქონდა კულტუროლოგიაშიც, იმიტომ რომ რეალურად ამ ნიშნის ამოხსნა, ამ ახალი უცნობის ამოხსნა, რომელსაც მხატვარი გთავაზობს, მუდმივად ამ ახალ საზღვარში, ახალ განზომილებაში გადასვლას გულისხმობს და მუდმივად ამ გასხტომის ხაზის დაჭერას, რომლის მოხალთებაც ფაქტობრივად შეუძლებელია. იმიტომ რომ აქ ბართან ერთად, რა თქმა უნდა, არ შეიძლება არ გავიხსენოთ დერიდა, ჟაკ დერიდა, რომელიც აყალიბებს დიფერენციის ცნებას. ფაქტობრივად ეს კონცეფტია დიფერენცი, მაგრამ შეიძლება ვთქვათ, რომ ანტიკონცეფტიც არის. ნეოგრაფიზმია, იმიტომ რომ ნეოლოგიზმი, რომ ვთქვათ, მაინც ლოგოს გულისხმობს და ლოგოცენტრიზმის წინააღმდეგი იყო და ამიტომ ნეოგრაფიზმია, რომელიც განსხვავებას გულისხმობს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამ სიტყვას დავწერთ. იმიტომ რომ ფრანგულში, როგორც გამოითქვეს დიფერანს, ერთდროულად ნიშნავს განსხვავებასაც და ამავე დროს გადატანასაც. უფრო სწორედ გადატანას არ არის, იმას, რაც ამ დროს შეუძლებელია და შესაძლებელია რაღაცა დროითი მონაკვეთის შემდეგ შესაძლებელი იყოს. მაგრამ არ ვიცით, ანუ არა გვაქვს ზუსტი პასუხი ამაზე, ანუ ის ერთდროულად არის ამ ორი მდგომარეობის აღმნიშვნელი, მაგრამ თუ დაწერილ ტექსტს ნახავთ, იქ ნახავთ ერთ ის, რომელიც არის განსხვავება ამ სიტყვებს შორის, მაგრამ საუბრის დროს ეს არ ითქმის და შეუძლებელი ხდება ეს განსხვავება და მას შემთხვევით არ მოყავს ეს არა კონცეფტი. კონცეფტი, იმიტომ რომ მთელი თანამედროვე ხელოვნება სწორედ არის დიფერენცი. აი ამ ორ სიტყვას შორის არსებული, ამ ორ აღმნიშვნელს შორის არსებული განსხვავება და ამავე დროს მსგავსება. და დერიდა კი არ ცდილობს ამოავსოს ეს განსხვავება და უფრო სწორედ იპოვოს ეს განსხვავება. და მთელი ამოცანა ისიც კი არ არის, რომ აი ამ განსხვავებებს შორის ნაპრალი ვიპოვოთ და დავაკავშიროთ ისინი და აღმოფხვრათ ეს განსხვავება. არამედ შევძლოთ ამ განსხვავებებს შორის ვიპოვოთ შემდეგ ის კიდე გადადება, რაც თქვი, ხო? ის რომ ეს ამწუთა შეუძლებელია და დროს მოითხოვს იმისთვის, რომ გადადებულიყოს და ეს განსხვავება ფაქტობრივად მუდმივად ჯაჭვს ამ გადადებებისა. და გწქვია ამ განსხვავების აღმოფხვრაზე კი არ არის პირიქით მათ მუდმივ სხვაობასა და მსგავსების პოვნაზე. და აი ამ გახლეჩილობაშია, აი ამ ტერმინისა, ამ მნიშვნელობებისა, ამ ნიშნის, აღსანიშნისა და აღნიშნელისა მთელი თანამედროვე ტექსტები დაშრევებული. ამიტომ არიან ისინი ერთდროულად ასეთი ახლობელი და ამავე დროს ასეთი შორეული, ასეთი ჰერმეტული და ამავე დროს ასეთი გახსნელი. იმიტომ რომ რეალურად ესეთი კენტავრი ვახსენე და კენტავრიც რა არის, ხომ ის რაღაცნაირ სხვა განზომილებაში არსებობს, ის რეალობაში არ არსებობს და თუ რეალობაში შემოიჭრა ძალიან საშიში და სახიფათო ხდება, იმიტომ რომ ის ჩვენ ცნობიერებაში რაღაც სხვა მითოლოგიურ განზომილებაში არსებობს. მაგრამ აი ამ ორი სამყაროს, ორი განზომილების კავშირი ქმნის ამ ნამუშევრებს სწორედ ასეთ საინტერესოს და რეალურად ამ თანამედროვე ტექსტებსაც ასეთ ამავე დროს მოუხელთებელსაც და ამავე დროს საინტერესოს. თუმცა რეალურად თუ დიფერენციის პრინციპის შემდეგ უკვე თანამედროვე აი ამ პროცესებს გადავავლებ თვალს, ეს ავტორის სიკვდილი ერთ-ერთი პოსტმოდერნიზმის მთავარი პოსტულატია და თუ ვისაუბრებთ იმაზე, რომ რეალურად პოსტმოდერნიზმი სულ ზღაფავს, მაშინ რეალურად ახლის დაბა რაღაც ახალი ფორმატი შეიძლება შეიქმნას, ახალი ენა, ისევე როგორც მხატვრული ენა, ასევე კრიტიკული ენა. მე ქონდა ასეთი
დიდი ბედნიერება, კარგი მასწავლებლები მყოლოდა და ჩემი ერთ-ერთი მასწავლებელი პროფესორი თუმანიშვილი, დიმიტრი თუმანიშვილი ამბობდა რომ აუცილებელი შეიქმნას ახალი სახელოვნება ცოდნას მეთოდოლოგია ნენა, რომელიც რეალურად ყველა იმ მეთოდოლოგიას გაერთიანებს, რომელიც აქამდე არსებობდა და ფაქტობრივად ახალ ჰიბრიდულ ენას შექმნის, რომელსაც ექნება საშუალება წაიკითხოს ეს ახალი უცნობი ხელოვნება. და ფაქტობრივად გახდება ამომხსნელი და იპოვის ამ გასაღებს, მაგრამ თუ თანამედროვე პროცესებზე ვსაუბრობთ, როგორც გითხარით, თუ ამ თანამედროვე მდგომარეობას, პოსტმოდერნიზმის შემდგომ მდგომარეობას, არ ვიცი რა სხვადასხვა ტერმინებით მოიხსენიებთ და ჯერ აქაც გვაქვს პრობლემა და არ არსებობს ახალი ტერმინი ამ ახალ დროსთან მიმართებაში, რომელშიც ახლა ვართ. გასაგებია, რომ პოსტმოდერნიზმის დასასრულია, მაგრამ რა არის ეს ახალი, რასთანაც ვართ, რომელსაც ზოგიერთი მკვლევარი after postmodernism, ან postmodernism-ის შემდგომს უწოდებს, ზოგი მეტამოდერნის, ზოგი ფსევდომოდერნის, მოდერნის, ზოგი კი ესეთ ქსელურ აზროვნებას, ან ახალ ფორმებს, ახალ რაღაცა ტერმინების ჩამოყალიბების ნიშნულთან ვართ. ეს ახალი დროება და ესე ვთქვათ, ახალი მთავარი თავისებურება, როგორც კვლევარები ფარაუდობენ, რა თქმა უნდა, წინასწარმეტყველება ამ დარგში ძალიან ისეთი უმადური საქმე იქნებოდა, მაგრამ აი ამ პროცესების გათვალისწინებით შესაძლოა ავტორის რეაბილიტაციასთან გქონდეს საქმე, ანუ მისი რეანიმაცია მოხდეს. რეალურად თუ ისევ ბარცდავეს ესხებით, ავტორის რეაბილიტაცია კი თავად ტექსტის, ანუ კრიტიკოსის რეაბილიტაციასაც გულისხმობს, ანუ მის რეანიმაციასაც. ანუ რეალურად ეს არის დაბრუნების დრო, შეიძლება ასე ითქვას, და აი ამ კრიტიკის შესაძლოა ეს არ იქნება რაღაც ერთ ღერზე, ერთ ჭეშმარიტებაზე დაფუძნებული კრიტიკა, მაინდამაინც ერთი წაკითხვა ტექსტის, იმიტომ რომ პოსტმოდერნისტულ გამოცდილებას, რა თქმა უნდა, ასე ვერ უარყოფენ თანამედროვე კრიტიკოსები, მით უფრო აი ამ პლურალისტურ მიდგომებს, სხვადასხვა მეთოდოლოგიებს, მაგრამ შესაძლოა ეს იყოს როგორც გითხარით, ახალი ენის დაბადების საწინდარი. და როდესაც აი ამ მეტამოდერნიზმზე საუბრობთ, ეს ფაქტობრივად შეიძლება ასე განსაზღვროთ, ხო, მეფე მოკვდა, გაუმარჯოს მეფეს, რა თქმა უნდა, აქაც ეს ახალი ტექსტი ახალ თავის გზას იპოვნის, თუმცა როგორ იქნება ეს გზა, ჯერ კიდევ უცნობია, ჩვენ ფაქტობრივად აი ამ გასაყართან დგავართ.